kamar jobba çoğunu zürpa sokamın zelebo, tres kuavs stomari, yago, kuciyam, tam mitrat. I am a little bit of a problem. Tu xedav amas adamianebshi ro es damokidebuleba ari 10-dan 1 adam. Nu me zan optimisturat var ganqobili ani amaze uketesi situatsia chven arazos ar khoni anu svada svadros girts bevneri krizisebi khonda bevneri kai dros khonda bevri gamozoebi edga tsin 5% 100000 katsis khma ari ra gamozoeba patara khma sartot ar ari magram ar chven ar qopilovart amaze uketes formashi imgagebit ro uketsat vitsnobt situatsias გამოცლება მივიღეთ პარლამენტში, ხალხი გვიცნობს ასე ცნობა და მოგვემატა და რაღაცნაირად ჩვენზე თანმიმდევრული წარმოდგენა აქვთ წლების განმავლობაში ერთად იგივეს ვიძახით. აი ესეთ ტიპის უპირატესობები და პრობლემები თუ არ თო ჩვენს კონკურენტებს უამრავი ფული აქვთ მოიხსენებათ და ოფისები ოფისებზე იხსნება. 2020 წლამდე ესე ვთქვათ შედეგებს რო შევადაროთ რა, როგორც შემოგვიგრძნობთ იმ ადამიანების ხარდაჭერას, ეხლა რამდენად არის მომატებული? ისე ყველაფერი სპეკულაცია ალბათ ხარ რაც უნდა ვთქვათ უბრალოდ იგივე შედეგები და ცოტათი მომატება არ ყოფნის ჩვენ ბევრად მომატება გვჭირდება თორე ნებისმიერი სადამკვირებლო ინსტრუმენტებით რომელიც ჩვენ გაგვაჩნია სხვადასხვა პლატფორმებზე ინტერესი ბევრად მაღალია ზოგადად ვიდრე 2020 წელს იყო თუმცა ეს ყველაფერი სპეკულაცია არ ჩვენ უცხო დავალოთ ამ შემთხვევაში და თან არც 2020 წლის შედეგები არ ყოფნის ჩვენ ბევრად უკეთეს შედეგები ვქნებდა გამოჯერებისა გვჭირდება ამ წუთას რა თქმა უნდა მე მაინტერესებს იაგო აი ბოლო მიმდინარე ამინისტიის კანონპროექტის განხილვასთან დაკავშირებით რა ფაქტობრივად ხდება ისე რომ კოცები არ ითვალისწინებენ არც ერთ ჩვენს გამოთქმულ შენიშვნებს არა რაღაცები გაითვალისწინეს აი მაგალითად ქალებს რო დაუკლეს ქალებს რო დააკლეს ის რა ქვია წლები კაცებისგან განსხვავებით ჩვენ უნებოდით რომ 1-6-ს რო აკლებთ ყველას ის დააკლეთ ყველას დააკლეთ 1-5-ე ანუ ამ ეს გაითვალისწინეს უცნაურად, ანუ ცალკე უთხარით რა თქვენ ხო იძახით ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომელიც ცალკე გამოყოფთ ადამიანებს ერთნაირად იმშვებით, მაგრამ აი თქვენ ხო სულ არასულტრონებს და ქალებზე სულ манипуლირებთ, რომ ამბობთ, რომ აი რაღაცა ეს ხალხზე ასე განსაკუთრებულ განსხვავებულად უნდა იყოს ის იყოს, მოდი ამათ მაინც დააგელით. ხო, უბრალოდ 1-5-ი ჩვენ კაცებზე ქონდა შეთავაზებული და ნუ შესაბამისად ქალებზე უფრო მეტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ნუ როგორც მიიღეს, ესე მიიღეს, გააფუჭეს კიდე ხანაზე. ხო და იცი ეს კითხავ მაინც ახლა საზოგადოების რაღაც გარკვეულ ნაწილებში სუფევს ესეთი განცდა, რომ ამ ამინისტრიას მართველი პარტია აკეთებს იმისათვის, რომ მობილიზოს თავისი ამორჩეველი და ასე ვთქვათ, თავის ამორჩეველად გარდაქმნას ამინისტრირებული ხალხი და მათი ოჯახის წევრები. ოპოზიციის ნაწილში კიდე არსებობს ესეთი განცდა, რომ არ უნდა მისცე ქართულოცნებას ამის საშუალება და თუ ქართულოცნებას ცვლი არჩევნების შემდგომ, მერე შეთვითონ აკეთებ ამინისტრიას და უშვებ იმ ადამიანებს, ვინც არასამართლიანად არის დაჭერილი. და არ უნდა მისცეს საშუალება ასე ნიშნავს და ხო არ უნდა დაუჭირო ქოცების მიერ შემოტანილ ქართულ რაღაცა პრობლემა ის არის რომ ქოცების შემოტანილი ამნისტია სხვა მხრიდან არის გასაკრიტიკებელი თუ გაკრიტიკება გინდა ქოცების აი რა მხრიდან და აგვიხსენებს იმ მხრიდან რომ ნუ რა შუაშია ადამიანებს მოლოდინი ჰქონდათ გამოუშვებდნენ შეპირდი პირველი მოსვენეთ მიიღე კაცი გარეთ გამოდიოდა და გეთხოვებას გეკმავდა და შენ მე პირველი და მეორე მოსვენამდე კანონის შეცვალე გაუარესე და ხალხი ციხეში დატოვე და რა ქონია მთავარი მიზეზი რომ ეგააკეთეს იმიტომ რომ როგორია გიჟები არიან გიჟები არის. რაღაც რაციონალური ახსნა ხო ექნება. არა, რაც რაციოს მე ამაში ვერ ხედავ. ანუ მე ანუ მაშინ რაციონ უნდა იყოს, რომ ვიღაცა იმითი რომ ადამი ბოროტებით, ბოროტობას რო გაუკეთებ ადამიანს რა, რაღაცას რო ეთქვი, რომ გიშვებს ციხიდან და არა გეხუმრება. აი საზოგადოებრივი ხორ წამოვიდა ის შიშები, რომ ეკრიმინალებს უშვებენ და მაგის გამო ხო აი ლელო რას ძიძახტა, რომ აი იმის გამო რომ ეს რა ქვია, კრიმინალის გეშინია თუ რაღაცას რო შვები, აი რაღაცა შვილად აყვანის ბავშვის ანუ შვილად უკანონოდ აყვანან ნიშნავს იმას რომ აი რავი ბავშვი იშვილა ადამიანმა ვიღაცას ფული გადაუხადა ამაში რამეს იმას კი არ ნიშნავს რომ ეს ბავშვს თიყვილი დამოაჭრა არამედ ნიშნავს იმას რომ როგორც აი ჩვეულებრივად შვილება როგორც ხდებოდა პატივისცემა ერთი ხრიდან მეორე ხრიდან რაღაცა და ეს რო გააკეთა იმ ადამიანს არ ეხება ამისტია ეს ხალხი რომელი კრიმინალებია ანუ ეს ბავშვის გაყიდვა ხო მაგას იძახი ანუ აი ხო ეს ხო არაფერს შუაში არ არის რაღაცა კრიმინალის გასდამიდა ეს მუხლი ხო არაფერს შუაში არ არის მაშინ მე ვერ ხსნი მაგალითად რატო შეიძლება ხო აი მეც ძალიან ვერ ხსნი სიგიჟე მგონია მაგრამ ნუ ახლა
რატომ ესეთი სიგიჟე რატომ დააკეთო, ვერ წარმოვიდგენია, რომ ხალხ შეპირდა და მე ვთქვა უთხრა, რომ ცირა არ გავაკეთებო, არ ვიცი. თქვენ ხო გქონდათ თქვენი ამინისტრის კანონპროექტი, რომელიც შეთანხმებული იყო ოპოზიციასთან. მთავარი განმასხვავებელი რა არის აი ამ ორ ამინისტრის კანონპროექტს შორის? მთავარი განმასხვავებელი არის ის, რომ ჩვენი ამნისტია იყო საყოველთაო. ის ეხებოდა ყველას, სხვადასხვა დოზით, მაგრამ ეხებოდა ყველას. და შესაბამისად, ვინაიდან ყველას ეხებოდა, უბადოდ ყველას უბადოდაც ეხებოდა, მათ შორის უბრალოდ ეხებოდა ყველას განსხვავებულად, მაგალითად უბადოზე თუ სწორად მახსოვს, იყო 30 წელი და უბადო უნდა გადაკეთებული იყოს 30 წლად. და მაგასთან ერთად იმ ხალხს, ვისაც გავლილი აქ იქ რაღაც სხვადასხვა ისინი იყო ციხეში კურსები და რაღაცეები, რითაც უბადო პატიმრებსაც გადიოდნენ და ვინც ამას გაერიდა წარმატებით, იმ ხალხს უნდა ქონოდა საშუალება, რომ რაღაც კომისიაზე დამდგარიყვნენ და მათი თავისუფლების საკითხი განხილულიყო, შეწყალების საკითხი თუ რაღაც. საბოლოოდ ეს არ გამოვიდა, იმიტომ რომ არც ერთი კაცი ასეთი გზით არ გამოუშვეს. ხოდა ვინაიდან არც ერთი კაცი ასეთი გზით არ გამოუშვეს, ჩაითვალა, რომ კანონში ყველა ეწერა, ესე იგი, და ჩვენ ქონდა გათვალისწინებული ჩვენ ამნისტიაში, რომ ვისაც ეს გავლილი აქვთ, იმათ ეს პირობები, რაც კანონით შეფერდით, ის შეუსრულოთ. 30 წელი და ეს პირობა. ერთდროულად ეს ქონდა, რომ გადაისმჩეს მათი საქმეები, თვალსწინებით 15 თუ 20 წლის მერე, აღარ მახსოვს ზუსტად რომელი. აი სამინისტრის თემა, რომ აი სამინისტრის თემა, რომ შევაჯამოთ საბოლოო ჯამში, და საერთოდ რატო დადგა საჭიროება ამინისტრის და რატო გაგვეზარდა ეს პატიმრების რაოდენობა ისე, რომ თურქეთის შემდეგ ევროპაში მეორე ქვეყანა ვართ ერთ მოსახლეზე პატიმრების რაოდენობით. აი ეს რა გიხსნა თუ შეგიძლია? იმიტომ რომ ციხები გავსებულია პატიმრებით. ხო, მაგრამ რატო ხდება ეს, რატო იუსება? იმიტომ ხდება, რომ სისტემა კონტროლი, ზოგადად ამ საზოგადოებაზე კონტროლი უჭირავს ასეთი ფორმით, რომ შენ თუ რამეს გაბედავ, რა ვიცი, ციხეში ჩაგცვამ და შესაბამისად ვინაიდან შენ ერთიანი სისტემა გაქვს, ფაქტობრივად არ გაქვს ხელისუფლება დანაწილებული, სასამართლო ამასლუერ ხელისუფლების ნაწილია, ეს პროკურატურა, პოლიცია, სასამართლო, ერთიანი შტოა, რომელიც ერთმანეთის წინააღმდეგ არ მიდის, მაგრამ ბრავი, ახლა თუ დაინახა, რომ მამენტ მოქალაქის დაჩაგვრა შეუძლია, ჩაგრავს და მეტი რაოდენობით ამყოფებს ციხეში. და ახლა როგორ დავიჯერო, ქართველები განსაკუთრებულად კრიმინალისტები იყოთ, მიდრეკილები სხვა ქვეყნებისგან, ევროპაში მილიონ ქვეყანა არის, ჩვენ რატომ დავიყოთ ყველაზე კრიმინალისტები, მიდრეკილები? უბრალოდ ეს არაფერ შეშ არ არის, ესეთი ხალხი გვიზის ციხეში, რომელიც იქ არ მესამედი მაგალითად გვიზის ნარკოდანაშაულზე. მესამედი გამოაკილი უბრალოდ, რომ ეს საერთოდ მოაშორო და არაფერ შეშ არ იყოს ამ საქმეს. ძალიან ბევრი არის კიდე ოჯახური და ოჯახური ძალადობები, ასევე რა ვიცი, ესეთი მესამედი არ ვიცი, მაგრამ ასევე დიდი რაოდენობა, ძალიან დიდი რაოდენობა. ალბათ მე5-დან ჩემი დაკვირვებით, ხა ზუსტ ციფრებზე თავსარდებ დავდებ, მაგრამ მე5-დან ზის ამაზე, რა ქვია, ოჯახურ ძალადობაზე. და ასე 1000-დანი მოგონილი მუხლია, რომელიც საერთოდ არ არის ამ ამნისტის კანონპროექტშიც უამრავი მოგონილი მუხლია. ანუ შესაბამისად ამ მოგონილი მუხლებით ხალხი ზის ციხეში, უბრალოდ არ უნდა ჩასვა ესენი გარეთ გამოუშვა და ჩვეულებრივად გეყოლება შენც ნორმალური რამდენსაც ევროპას ხავს პატიმარი. შეიძლება უფრო პატარაც გეყავდეს. აი, იაგო, ძირითადად შენ ხა სასამართლოს და როგორც იურისტი უფრო ამ სფეროზე აქტიურად ყოფილი იურისტი, ესე ვთქვა, ყოფილი იურისტი აქტიურად საუბრობ ხოლმე ამ თემებზე და აი ჩვენი მაყურებელი შეიძლება გირჩის მაყურებელიც ანუ ამჩეველი არ იყოს და აი რო აუხსნა რომ რა შეცვლის გირჩში პირველ რიგში სასამართლო სისტემაში, რითაც თუნდაც ის რომ მეორე ადგილზე ვართ ევროპაში პატრონობის რაოდენობით აღარ გვექნება ეს პრობლემა და რა განსხვავება იქნება დღევანდელ სასამართლოსა და თავარი იქნება განსხვავება, თავარი განსხვავება იქნება ის, რომ მიზანი იქნება სხვა სასამართლოსი. ამ დღევანდელი სასამართლოს მიზანი სინამდვილეში არის, ანუ რა უნდა იყოს, შეიძლება დავიწყოთ სასამართლოს მიზანი. ზოგადად რატო შექმნით ჩვენ კაცობრიობამ სასამართლო? იმიტომ რომ ადამიანთა საზოგადოებათ ადამიანები ვარ და ჩხუბობთ რა, ბავშვები ვართ, ჩხუბობთ, ვიზრდებით, არაფერი არ იცვლება. ისევ ჩხუბობთ, უბრალოდ უფრო რთულდება დიდების ჩხუბი. ამიტომ გჭირდება რაღაცა, როგორც ბავშვებთან დიდები არიან, რომლებიც ამ ბავშვებს აშველებენ, არიგებენ, ანუ რაღაცას მოქმედებენ ისეც, რომელთაც ბავშვების ეს კონფლიქტი აღმოიფხვრას და დასრულდეს. ანასე ან ისე. ზუსტად იგივე გჭირდება, როცა დიდები ვართ და ისევე რეპუტაციული, როგორც ამ ბავშვებისთვის დიდები არიან, შინაარსობრივად. და ჩვენი სასამართლო ყოველთვის ასე შედგებოდა, ხევისბერი იყო პირობითად. იყო ძირითადად საეკლესიო სასამართლოები იყო მთელი შუა საუკუნეები. ეს ყველაზე კარგი სასამართლოები იყო, ტრადიციული სასამართლოები, სადაც რეპუტაციული ადამიანები, როგორც ეს სასულიერო პირი, მაგრამ შეიძლება სხვა ხევის თავი, ხევისბერი ვიღაცები, არჩევენ ყوان მართალს იმ საზოგადოებაში, იმიტომ რომ როგორც რა ვიცი, ბავშვები გაიზარდნენ, კონფლიქტი ისევ არის, ეს კონფლიქტი ვიღაცამ უნდა გაარჩიოს და ამ ეს მოსამართლე მოქმედებს ისე, რომ მეც ამ კომიუნიტის ნაწილი ვარ. მეც მინდა რომ კონფლიქტი მოგვარდეს. ჩემი ამოცანა საერთოდ არ არის ვიღაც ჩემი ერთ-ერთი წევრის დაკარგვა.
ციხეში გამოკვეთა 10 წლით, 15 წლით, დილექსში ჩაგდება ხელის მოჭრა. ანუ ეს მხოლოდ ძალიან უკიდურეს შემთხვევაშია ჩემი ფედების საფუძველი. სხვა შემთხვევაში მე ვცდილობ, რომ მოვაგვარო კონფლიქტი. და მას შემდეგ, რაც ჩვენთან კომუნისტები შემოვიდნენ და სამყაროშიც გავრცელდა ეს იდეოლოგია, რომ სახელმწიფო სასამართლოა მთავარი, შინარსობრივად გამოვიდა ისე, რომ ჩვენ გვაქვს სასამართლო, რომლის მთავარი ამოცანა იყო კომუნისტების დროს და რჩება დღესაც. არა ეს, მე რაც გითხარი, კონფლიქტების ამოხლავად უკანმართლის გარჩევა ადამიანთა საზოგადოებაში. არა, არამედ იერარქიის, ანუ პოლიტიკური იერარქიის დაცვა ადამიანებისგან. და პირველი ეს შეიცვლება. ანუ იმ სასამართლოში, რომელიც მე მინდა, იმ სასამართლოში მიზანია სხვა. და ეს, რომ პოლიტიკური იერარქია დაიცვა სასამართლომ, ეს მისი მიზანი არ არის. ხა, უბრალოდ ეს შევა ყველამ თქვას, რომ ჩემი მიზანი რაღაც კეთილშობილურია, ასეთია, ისეთია, მაგრამ უნდა კონდეს კონკრეტული ინსტრუმენტი. როგორ აკეთებ? როგორ აკეთებ ამას? ანუ როგორ აღწევ იმას, რომ სასამართლო არ იყოს რა ამ რაღაცის ნაწილი და რაღაც თავისუფალი იყოს. და ჩვენ ამისთვის შემოთავაზებული გვაქვს, აბა ოპოზიციასთანაც ხელმოწერილიც ყველაფერი, ჩვენი გზა როგორ წარმოგვედგინა ეს. წარმოგვედგინა ესე, რომ სისტემა დღეს რომელიც აი თავიდან ბოლომდე დააკომპლექტებს სასამართლოს, ის აღარ აკომპლექტებდეს. და აკომპლექტებდეს ქართველი ხალხი. აკომპლექტებდეს მე არჩევი ერთი არჩევითი მოსამართლეებით, რომელიც უბრალოდ გასაგებია, იმიტომ რომ ამერიკა გამოიყენა თავის დროზე და ზოგადად ანგლოსაქსური სასამართლო ამ პრეცედენტზე ამაზე იდგა, საერთოდ მე-19 საუკუნეში. დღეს მათი როლი შედარებით ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სახელმწიფო სასამართლოები იქაც შემოვიდნენ, მაგრამ რჩება მათი ადგილი სამართლის სისტემაში. ჩვენც ასევე გვინდა, რომ არსებობდეს სამართლის სისტემაში არჩევითი მოსამართლეებიც, არსებობდეს დანიშნული მოსამართლეებიც, ვინმეს თუ ეშინია არჩევითი მოსამართლეები, აგერ კი ბატონო. არსებობდეს ნაფიცსაჯულთა სასამართლოს მიერ საქმის გარჩევის წესი და არსებობდეს არბიტრაჟი. თუ ადამიანები თანხმდებიან კონკრეტულ ადამიანზე, ვინც გაარჩევს მათ შორის თანამართალს, ასეთი არბიტრაჟის ინსტრუმენტი. მე მინდა, რომ ეს ოთხივე საქმიანობა სამართლიანობის დადგენის, ესე რომ ვთქვა, უზრუნველყოფის სამართლიანობის, ეს არის რაღაცნაირად წარმოება სამართლის, როგორც პროდუქტის, ანუ როგორც აი პურს რო აცხობ ხო პროდუქტია რაღაცა რა. ზუსტად ასე არის სამართლიანობის მიღწევა, ასევე არის პროდუქტი და ვინაიდან მარტო ერთი მონოპოლისტი ყავს დღეს ამ სახელმწიფოზე. ამიტომ გამოდის ცუდი, როგორც 90-იან წლებში პურს რო მარტო სახელმწიფო აცხობდა და რიგები რო იყო და მეერე რო მივხვდით რომ თურმე სახელმწიფომ კი არა, ჩვენმა ხალხმა შეიძლება თურმე ხო ისასწავლო პური გამოაცხო, რიგები მორჩა ერთ დღეში. ზუსტად ასევე ჩვენ და გავაჩინოთ სამართლიანობის წარმოების, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა განსხვავებული ადგილი, განსხვავებული დაკომპლექტების წესით, სადაც ადამიანებს ექნება არჩევანის შესაძლებლობა, რომელსაც ენდობა იქ წავიდეს, იმიტომ რომ ყველაზე კარგი სასამართლო არის სასამართლო, რომელსაც ენდობიან ხარეები. მარტო ეს არის კაი სასამართლოს ნიმუშის ნამდვილში. იაკო, მე ვიცი, რომ შენი მიზანია, რომ მოსამართლე მოგვილეღო და მაგიტო გადმოხვედი საერთო პოლიტიკაში, რომ იქ არ მიგეწონა შექმნილი სიტუაცია. აი, კარგად რომ წარმოგვადგენო, შენ როგორი მოსამართლე იქნებოდი და დიდი იქნებოდი უფრო, ასე ვთქვათ, მეტი დღევანდელ მოსამართლეებზე, ანუ როგორ მიიღებდი გადაწყვეტილებას? არა, მე რაც თქვი სასამართლოს მიზანი მესმოდა განსხვავებულად. ახლა წეგან რაც ვილაპარაკე, ის კითხვარი ამის ნაწილობრივი პასუხიც იქიდან გამომდინარე, რომ აა მე ვიქნებოდი მოსამართლე, რომელიც შერიგებას ექნებოდა მთავარი მიზანი. დავაზუსტებ რა. მოსამართლემ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება თავისი შინაგანი მორალზე დაფუძნებით თუ განსაზღვრული კოდექსის მიხედვით? არა კაცო, ჯერ მანამდე პირველ სხვა საკითხია საერთოდ ასახსნელი. ჯერ მისანამ ახამდე მივალთ, ჯერ უნდა იყოს, რომ შენ როგორც მოსამართლეს რა გონია შენი საქმე? შენი საქმე რა არის ზოგადად? აი ეს უნდა გეგონოს. ეს უნდა იცოდე, ამას უნდა ქონდეს შენი წარმოდგენა. ანუ შენი წარმოდგენა არის პირობითად რომელიღაცა კოდექსის სიტყვასიტყვითი დაცვა, პირობითად თუ არის სამართლიანობის მიღწევა. სამართლიანობა რო იყოს, ეს საზოგადოებამ ჩათვალოს, რომ სამართლიანი იყოს ეს გადაწყვეტილება. და გადაწყვეტილებამდე სანამ მიხვალთ, ან მანამდე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შენი თავი მიზანი უნდა იყოს, რომ მიზანი ხო არის კონფლიქტი აღმოფხვრა. შენი იმჭერმეტყველო მოსამართლემ რაღაცა ასეთი კაზუსები დაწერო, ეს კი არ არის მიზანი. მიზანი არის კონკრეტული კონფლიქტი არსებობს, კონფლიქტი არ იყოს. კონფლიქტი არ იყოს. პირველ რიგში მიიღწევა იმით, რომ ხარები თანხმდებიან. საერთო წერტილს პოულობს მოსამართლე, ცალკე ამ ლაპარაკის და მთელი პროცედურების ამბავია ის, რომ ეს ხალხი შეთანხმდეს რაღაცაზე. თუ ვერ თანხმდება, ამის შემდეგ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. თუ რაღაცა შეუძლებელი გახდა შერიგება ეს გახდა და მიიღოს გადაწყვეტილება, რომლის ახსნას და დასაბუთებად შეუძლია. რომელიც ანუ საჯაროც რო იყოს, მაგიტომაც არის რომ საჯარო ტესტი უნდა გაიარო, საჯარო მაგიტომაც არის სასამართლო გადაწყვეტილება. იმ საზოგადოებაში, საიდანაც ეს მოსამართლე მოდიოდა თავის დროზე, ტრადიციაში ცოტა ჩავიდეთ.
იმ საზოგადოებისთვის იმიტომ იყო ის ხევისბერი საპატივცემო, მას იმიტომ ნიშნავდნენ იმ გადაწყვეტილების მოსამართლეთ, რომ საბოლოო ჯამში მის გადაწყვეტილებას აღიარებდნენ. ანუ მოწონდათ მისი გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულ საქმეზე შეიძლება ვიღაცას ეს შედეგი მოწონებოდა ან არ მოწონებოდა, მაგრამ აი ეს კაცი, ვინც ამას აკეთებდა, რომ პატიოსანი იყო და კვალიფიციური იყო მტყუან მართლის გარკვევის საქმეში, რაც მთავარი კრიტერიუმი არის, რომ გარემოებებს კარგად იკვლევდა ობიექტურად, ეს გარემოების კარგად გამოკვლევა შეიძლება, და მე მქონდა სამართლიანობის გრძნობა ბუნებრივი, იმიტომ რომ ვთქვათ საეკლესიო მოღვაწე იყო, ის იყო ღმერთთან ქონდა კომუნიკაცია და ბიბლიიდან გამომდინარე ქონდა ეს შეგრძნება. ქონდა ზოგადად რომ იმიტომ ასეთი ადამიანი იყო, რომ სამართლიანობა უყვარდა, მიმდინარეობის ან რაღაცა ლიტერატურული ცოდნა ქონდა, ვიღაცა საერთოდ სპეციფიური ცოდნა ქონდა, რა წიგნი ქონდა წაკითხული და რაღაცის მნიშვნელობა ესმოდა. ასეთი ტიპის ხალხი იყო, ან ბუნებრივად ქონდა ეს ნიჭი, ან რაღაცა წაკითხული ქონდა. აქედან მოდის მე რომ დიპლომიანი იურისტამდე მივედით, მაგრამ ანუ ვიღაც ადამიანებს თან რაღაცა ქონდათ ნასწავლი, როგორც აი ადამიანი ხელობას სწავლობს, ისე სწავლობდა რა სხვა თაობის იმ ადამიანებისგან, ვინც სამართლიანობის საქმეს ემსახურებოდნენ. ეს ხდება იმ შემთხვევაში, როცა ორ მხარეს არის კონფლიქტი, მაგრამ როცა აი ეს ყველა სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩანადენილი დანაშაული ყველა მოხდა პირობითად. ყველა არ არის სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩანადენილი დანაშაული. მაგრამ არ არის პრობლემა, კაცო შეგვიძლია ჩავთვალოთ. ანუ მოდი ეს შევხედოთ რა, პირველია დავების, აი სახელმწიფოს წინააღმდეგ დავების, როგორ გითხრა, უდიდესი ნაწილი არის დავა ბიუროკრატიასთან. აი ადმინისტრაციული სამართალიასაც ქვია თავის შინაარსით, რატომ არ დამირეგისტრირე ლიცენზია, რატომ არ მომეცი ნებართვა, რატომ სერტიფიკატი, რატომ არ მომეცი, ეს რატომ დამაჯარიმე, ეს რაღაცა, ეს არის ძირითადი ნაწილი. შენ თუ უბრალოდ აი ამ ბიუროკრატიას აშორებ ამ ხალხს, სტამბობ, რომ ესენი არ შეგაწუხებენ. აი ესეთ ჯარები არ იქნება. ესენი ის კონფლიქტი აღარ იქნება. ეს კონფლიქტები თავის შინაარსით არარეალური კონფლიქტებია, ძალით მოგონილი. ანუ ადამიანთა საზოგადოებაში კონფლიქტები არ იარსებებდა, შენ მთავრობას არ დაგეწესებინა რაღაცა იდიოტური რეგულირებები. ანუ შენ ვარ მოგიგონებინა ეს ისულელები, უმეტესი ნაწილი, ხა შენ ვარ რაღაცა შუქნიშანზე ვიღაცამ გაიარაზე კი არ არის საუბარი. რაღაცა უდიდესი ნაწილი რა, ჯარიმების სახლია შენ. ხო, აი რაღაცა სისულელე რა, კაცო არავინ არ ედავებ, არავინ რო არ ყავს მომჩივანი. აი მასეთ ადამიანს რო რაღაცას არ უკეთებ, ან სასამართლოში დაატარებ, უკვე პრობლემა გაქვს. ასეთია უდიდესი ნაწილი, სადაც სახელმწიფო არის მოდავე. იქ ხშირად მესამე პირი საერთოდ არ არის ჩართული. შეიძლება რომ სახელმწიფო და მოქალაქის შორის დავა. ამას სხვანაირად აგვარებ. სისხლის სამართლის პოლიტიკაზე წინასწარ ამბობ, რომ აი ასეთ ძალადობაზე ვიჭერ, ძალადობის გარეშე არ ვიჭერ. ნახევარი სისხლის სამართლის კოდექსი უბრალოდ არ იარსებებს. შესაბამისად, ჩვენ სულ სხვა რეალობის წინაშე დგები, როდესაც იცი რა საკეთებ. მაგრამ თუ არ იცი რა საკეთებ და ისე იწყებ რაღაც ისკეთებას, მაშინ ხომ მილიონი კითხვები გაჩნდება, აბა საიდან დავაკავებ, ამდენ დავას როგორ ავალთ. რავი, პასუხი ისე რომ დავების დიდი ნაწილი არ იქნება. შენა ჩენ ძალით, სახელმწიფოა ჩენს ამ დავების დიდი ნაწილი. ისე პრეცედენტულ სასამართლოზე რატო არ არის საუბარი საერთოდ? იმიტომ რომ ოდესღაც 90-იან წლების დასაწყისში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება იმ პერიოდის ქართულმა იურისტებმა, ჩემი აზრით ეს შეცდომა იყო. უბრალოდ ახლა ამის აღიარება ზართულია, იმიტომ რომ მე ამით ისწავლეს შემდეგი თაობის იურისტებმა, და დღეს ჩვენი იურისტების 95%-ზე მეტი არის ანგლოსაქსური სამართლის კონტინენტური სამართლის სპეციალისტი, ეს იციან. შენ ახლა ეუბნები რომ რაღაც ახალზე რატო არ გადმოდიხარო და ეს იცის იმან ამაზე დაამთავრა უნივერსიტეტი. ესასწავლეს, იმიტომ ასეთი გადაწყვეტილება მივიღეთ. რატომ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება? საბჭო კავშირში ჰქონდა ასეთი კოდექსი. და ზუსტად მაშინ იმ დროინდელ იურისტებს რომ რამე გაეგოთ საერთოდ, იმის მსგავსი უნდა გადმოიღოთ. საბჭო კავშირში იმიტომ ჰქონდა ჩვენი მსგავსი, რომ თავის დროზე პირობითად გერმანიისგან ჰქონდა გადმოწერილი და ამბობდნენ რომ ჩვენ შეიძლება პირადი დამოკიდებულება რა არის პრეცედენტულ სასამართლოს. რასაკვირველია, მე ანგლოსაქსური სამართლის მომხრე ვარ და ძალიან დიდი შეცდომა იყო ეს 90-იან წლებში დაშვებული და აი თუ გაგჩნდა ამ შანსი, ანუ საბოლოო ჯამში ჩვენი სასამართლო რეფორმა ხო თავის შინაარსით არჩევითი მოსამართლებით, არჩევითი პოლიციის შერიფებით, ნაფიცსაჯულთა სისტემის გაფართოვებით და ასე შემდეგ, სამბეში ეს არის. ამისკენ მიდის და ხო, ეგვა გასაგებია. შანსი რომ მოგეცეს გააჟღერებ. კი, გავაჟღერო კი, გავაკეთებ. შანსი რომ მოგეცეს კი, ეს გვაქ დაპირებაც, რომ საბოლოო ჯამში თავის შინაარსით ეს ის სამართალი იქნება, რაც ამერიკელებს და ინგლისელებს აქვთ. აი მოდი პოლიტიკაზე გადავიდეთ. ისე რა. აა. ძალიან კარგი. გადავიდეთ პოლიტიკას. ეხლა მაინტერესებს, აი ჩვენ არც რაღაც პოლიტიკური ბლოკები იქნება რა. ჩვენ გირჩი არცერთ ბლოკში არა. რაღაც ისე ლაგდება, როგორც გინდოდათ, მე მგონი რა. რაღაც იდეალური ვარიანტს უახლო. აი ახლოს მიდის, რაღაცა ბლონდე არ არის. მე უყურებ, რომ ჯერ პატარა. ხოცები ძალიან ხლი ჩავედი. მე უყურებ ესე, რომ ჯერ პატარ-პატარა რაღაცა სუბიექტებად ერთიანდებიან და ბოლოს უნდა მოხდეს ერთი. რაღაც თამაში როა 2-2 და 4-4-ის რა. ხო, აი ზუსტად ეგრე წარმოვიდგენია მე და გირჩი არაპირებ არავისთან გაერთიანებას. აქედან გამომდინარე რამოდენიმე გაქვს სხვა თუნდაც პარტიების მიმართ და
როგორ ფიქრობ რა შედეგებს დადებენ? რა შედეგებს დადებენ, ხო? არა, მაგარს გაასხამენ თუ არ გაიგე. აი და რა გვინდა და იცი რომ პროცენტულად გითქვა რაღაცები და მე შეგვედარებინა, იმიტომ რომ ხშირად გამორჩევი რომ წინასწარ რაღაცას ამბობ და მე ხდება და. ან ძე ეხა დღეს ხდებით რა დაახლოებით 4 ბლოკს რა, ყველაზე ისიც რაღაც გახარიას ბლოკი, ლელოს, ახალი ნაცების და ოლდ ნაცების. აი ამ 4 ბლოკს ხდებით რეალობაში. ჩვენ ნაცები და კოცები გადავლახავთ. ოკეი. ამ კონსტრუქციით თუ კიდე უფრო მეტი განსხვავება არ მოხდა ჩემი აზრით, გადავახავთ ქართული ხალხი აღმოჩნდება ბრძენი და ის ხალხი იქნება პარლამენტში, ვინც რეალურად არსებობს როგორც პოლიტიკური პარტიები, კოცები, ნაცები და გირჩები. ხო, მაგრამ კოცები და ნაცები ხო ბევრი პარტიები არიან. არა, ამ შემთხვევაში ეგრე იქნება, ანუ ეგრე ბევრ პარტიებში არიან განაწილებულები, მაგრამ ვინაიდან ხალხის მოტყუება ცდილობენ, რომ თითქოს ჩვენ სხვადასხვა ვინმე ვართო, გავლენ ისინი, ვინც არიან ორიგინალები. ოკეი. ჩემი წარმოდგენით, თუ რამე არ შეიცვალა, თუმცა ლელოს ფულის ფაქტორი გასათვალისწინებელია. ხო, ლამაზი ქალის ფაქტორი სულ გასათვალისწინებელია და თუ მან მიიზიდა რომელიმე ახალი რეალობა. ხო, ხო, ახალი ან გახარია, ან ორივე ერთად თუ შეიერთა, ბარიერს გადავახავენ. ხო, ამ შემთხვევაში ეს დავინდეს თავკე დავასეიოთ. ხო, ეხლა ნახე კოცებს კონკრეტ დაპირება სახელმწიფო რელიგიის გამოცხადებასთან დაკავშირებით. ჯერ ყველაფერი ნორმალური არ დაპირებიან და ესეთი სიგიჟე დაგვირდება, მაგრამ ამაზე ყველაზე უარ ამ ფაქტში ყველაზე უარესი რაც არის, რომ ოპოზიციის ნაწილმა მხარი დაუჭირა მედიას და მზადლა თქო, რომ ლელო თქვა ეს მეგონა. ლელო ხო, მამგა ჰაზაზის თქმა თქვა. ხო და ეს რაღაც კოცებთან ართანაშრომლობის პოლიტიკა და მოდი სახელმწიფო რელიგია გამოვაცხადოთ, ანუ იმიტომ რომ პარლამენტის ხდომები და თან ეკლესია რო წერს ხარს. ხო, წარმოიდგინე, ანუ რაღაცა ტიპის ამბავი არის, რომელსაც ეკლესია არ უჭერს მხარს და უჭერს ხაზარაძე, ლელო იძახის, რომ მაიცა კაცო, დავლოდებთ არჩევნებს, ახლავე ვქნათო და მე გამოვიდა საბოლჯამში, რომ პატრიარქმა უთხრა, რომ დამანებეთ თავი აქედან, თქვენ პირველები არ ხართ, ვინც ამ თემით მოდიხართო, სავარაუდოდ, ანუ ეს ჩემი ისეთი წინასწარ არ ქონდათ გაუვლილი კონსულტაცია საპატრიარქოსთან. ეგეთი სულელები არიან და უჭერო. Ну, ახლა შეიძლება ფიქრობდნენ, რომ რაც იყიდება ფულით, იყიდება უფრო მეტი ფულით და ამით მოაგვარებდნენ ამ ამბავს, მაგრამ ზოგჯერ არ გამომდგა. რეალურად ფულით უნდათ, რომ სახელმწიფო რელიგია გამოეცხადებინა და საერთოდ რაში აწყობა ეს სახელმწიფო რელიგიის გამოცხადება? ორი რაღაცა არის მანდ, ერთი აწყობთ იმაში, რომ წინას არჩევნოთ იმყარო ჩვენ ვართ ღვთისმოსავი ხალხი, ყველაზე ქრისტიანი ხალხი, რომელსაც პირველად არავინ ვერავინ ვერ შეძლო. მარტო ჩვენ შევწელით ეს, რომ სა ქრისტიან მართლმადიდებელი ქრისტიანობა გამოაცხადეთ სახელმწიფო რელიგიად. ეს ვერ შეძლობი ხერ სააკაშვილმა, ეს ვერ შეძლო ედუარდ ჩევარდაძემ, ეს ვერ შეძლო ვიღაცა. და რეალურად სულელი ქონდათ ყველას, როგორც ვთქვი. არა, სულელი ყველას ექნებოდა, ყველას უნდა ამეთ ფულის დაწერა, უბრალოდ გასაგებად ყოველთვის პატრიარქი და ეკლესია ამათე უბნებოდათ, რომ დაგვანებეთ თავი, იმიტომ რომ ყველას ესმოდა, რომ მეორე რაც დევს ამაში არის ის, რომ ამეთი ეკლესიის გადაქცევა ხდება ადმინისტრაციულ ორგანოდ. კომუნისტების დროს იყო ეს ეკლესია. კომუნისტები ნიშნავდნენ პატრიარქსაც და ეპისკოპოსებსაც და ვიღაცებსაც რეალურად. იმიტომ რომ სახელმწიფო რელიგია იყო იმ გაგებით, რომ დაშვებული იყო სახელმწიფოსგან მისი ასეთი ფორმით არსებობა და თავისი უფროსი ყავდა რელიგიის აგენტო საკი და შემდეგ. ეს ახსოვთ და არ უნდათ. და შენ ახლა ეუბნები, რომ მე კაი დაგინიშნავ მას ეცოდა. იმას არ ყავს ახლა და საერთოდ არ უნდა. ამაში ესაა. ასაგებია. ზოგადად ეს სახელმწიფო რელიგიის თემა ძალიან ისეთია რა. ყველას უნდა ოკეი კულები დაწერა, მაგრამ აი გირჩი როგორ უყურებს ამას პარლამენტს გითხარი, აი რაღაც რელიგიასთან დამოკიდებულება სახელმწიფოში. ადამიანის სულის ხონების საქმე პოლიტიკოსის საქმე არ არის. ამ საკითხს პოლიტიკოსის კვალიფიკაცია ვერ შეწდება. შესაბამისად, მე სულ სასაცილოდ მეჩვენება, როდესაც ჩვენი პოლიტიკოსები ასე დაჟინებით ცდილობენ ხალხის სულების გადარჩენას. და ასეთივე უცნაურია სასულიერო პირის მიერ, როცა მიწიერ საკითხებზე წვლილმანდება და მიწიერ საკითხთან დაკავშირებით გამოთქვამს, როგორ გითხრათ, მოსაზრებებს როგორც ჭეშმარიტებას. ანუ არა ის, როგორც თავის პოზიციას აფიქსირებს, ან როგორც რელიგიურ ჭეშმარიტებას და ეს ასევე თავის საქმეში უშლის ხელს, იმიტომ რომ შენი საქმე ასევე არ არის პოლიტიკური ჭეშმარიტებების დადგენა. იმიტომ რომ ამის ლეგიტიმაცია შენ შეიძლება ბიბლია თავის სფეროში გაძლევს, შენ განმარტო, ვიცი რაღაცა, მაგრამ აი პოლიტიკურ სფეროში ეს ამბავი არ გამოდის და არ თავდება კარგად. არც ეკლესიისთვის თავდება ეს კარგად და არც სახელმწიფოსთვის თავდება საბოლჯამში კარგად. ამიტომ ერთმას უნდა იზრუნოს ხორცზე და მეორემ უნდა იზრუნოს სულზე. ასე უყურებ მე ამბავს. აი მოდი გირჩის დაპირებაზე რო გითხო.
რომ Facebook-ზე ვნახერე თქვენი დაპირება, რომ ის რა ქვია, აქციზის გადასახადის გაუქმება და რაღაცები ქონდა. აი რა შემთხვევაში ასრულებთ მაგ დაპირებას? რაღაცა ანუ გეყოფათ ბარიერის გადალახვა ამ დაპირების შესაძლებლად. არა, ბარიერის გადალახვა რისთვის გეყოფა ჩვენ არ ვიცით. ანუ ჩვენ ანუ ჩვენ დაპირებას ვიძლევთ იმ შემთხვევებისთვის, როცა ჩვენ გვაქვს იმდენი ხმა, როცა ვიღაცას ან ჭირდებით, ან ჩვენით ვაკომპლექტებთ ყველაფერს. თუ ჩვენით ვაკომპლექტებთ თავრობას, ანუ ქართულმა ხალხმა თუ გადაწყვიტა, რომ აი ბიზნეს დაუფლება ჩვენ მოგცეს, ყველა დაპირება შევასრულებთ. რაც დაგვიდია, ყველა დაპირება შევასრულებთ. მაგრამ თუ თქვა განაწილებული ძალაუფლება გვაქვს იმ პრიორიტეტების მიხედვით, პირობითად, რაც გამოვა იმ კონკრეტულ მომენტში, მაგალითად, ახლა კვოტები გამოვიდა. ამნისტი არ გამოვიდა ისეთ როგორც ჩვენ გვინდოდა, მაგრამ კვოტები ისეთი გამოვიდა, როგორც გამოვიდა. ესმის, აი, შენ ხო დაახლოებით უყურებ, რომ აი ამ ძალით ამდენის რესურსი მაქვს. და რაც უფრო მეტი რესურსი გექნება, მე ვეცდები, რომ მით უფრო მნიშვნელოვანი საქმეები წამოვიდო. რომელი რა დროს უფრო მნიშვნელობა შეიძლება, რომელი უფრო ჩაითვლება მნიშვნელოვნად, მაგის ახლა თქმა, მაგრამ ძართულია, იმიტომ რომ უბრალოდ აი ბევრი დაშვებებით მოძრაობ და სადღაც შეცდომას დაუშვებ, რომელიც ბოლოსიც მე ძანაგაცნენს გზას. აი ჩვენ როგორც ვიცით, გიჩის ორი გირსა ორი მთავარი დაპირება რა. ეს არის პრივატიზაცია და მარცხებულების სისტემა. და ამ ორი დაპირების გარეშე ჩვენ გამცხადებული ვართ, რომ არ შედიხარ თანამშრომლობაში არავისთან. თუ აი ესეთი სიტუაცია წარმოვიდგინოთ ჰიპოთეტურად, რომ ეს ორი მხარე, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, რომელიც თქვა ჩვენ ფიქრობთ, რომ შენ ბარიერს გადალახავენ, ახდენენ ერთმანეთთან თანამშრომლობა, ისე რომ გირჩი გამორიცხო. თამაშგარეში მდგომარეობაში რომ დახტოვო და შენ თუ არის საშუალება რომ გადახედო ამ შენს მოთხოვნებს, ამ ორ მოთხოვნას და უფრო ყველაზე მარტო პრივატიზაციის ნაწილზე თანახმა ამაზე ითანამშრომლო. აა მაშინ ესე შემთხვევა, როდესაც ხოცები ნაცები მე რაღაც დონეზე მე თქო შეთანხმების ბევრი ლეველი არსებობს. რაღაც დონეზე მე ისინი ისედაც გონია შეთანხმებული. უბრალოდ აქ საუბარია თქვენი კითხვა მე როგორც მივხვდი, არის შეთანხმების ის აბსოლუტური დონე, როდესაც აი ხოცებს ხელისუფლებას უნარჩუნებენ ნაცები პირდაპირი გაგებით, რომ მათ პრემიერ-მინისტრს უჭერენ მხარს, ანუ თორე ახლა მაგალითად წინა არჩევნებზე მოსამართლეები რო აირჩიეს, ხუთი ნაცი გადახტა და შეიძლება ირიბად მოხდეს. მაგრამ აი წარმე პარტია რო გამოდის, აი თინა ბოკუჩავა რო აკეთებს განცხადა მიშა ციხიდან, რომ ჩვენ შევდივართ ხოცებში, აი ეგ არის ის შემთხვევა, როდესაც თუ ეგ ხდება, მე რევოლუციას ვითხოვ ან ახალ არჩევნებს. ხალხს ეუბნები, რომ ხალხო ხომ და დაგინახეს, რომ მოგატყუეთ, არალეგიტიმურია. არჩევნები გითხეს, რომ ერთმანეთს ებრძოდნენ, განსხვავებულები იყვნენ და აგერა, ნახე, დაწყვილდნენ. კი გეუბნებოდით, მაგრამ არ დამიჯერეთ, რომ ეს ერთი ხალხია და ამ დაალაგდებიან ერთმანეთს. ხო და ახლა ვინაიდან ხალხი მოტყუებულია და ის ხვდება, რომ მოტყუებულია, შენ გაქვს ლეგიტიმაცია მოითხოვა ახალი არჩევნები ან რევოლუცია გააჩნია, რაზე გამოყვება ხალხი. ეს მომენტი ანუ რა შემთხვევაში ლაგდებიან ქოცები და ნაცები შეიძლება წარმოქმნას იმიშა გამოუშვა ან ზოგადად ისინი ლაგდებიან ერთმანეთის გადასარჩენად თუ ლაგდებიან სუასე ლაგდებიან ანუ ერთმანეთს მაგალითად ჩვენ ლაგდებით იმას რომ შენ პირველზე ხარ მე მეორეზე ამაზე ლაგდებით ანუ ორივეს თუ შენ მეორე თუ გაწყობს პირველი გეხმარება იმაში რომ შენ უსაფრთხო მეორე იყო შენთვისაც უსაფრთხო იყოს მეორე ადგილი და შენ უსაფრთხო პირველი მე მეხუთე მოგაშოროს მოგაშოროს ბარიერი ხო ამისთვის არსებობს რომ ვერანაირ გადავახარ ჩვენ და ნაცები ვართ ისე მიშა სამბავზე რას რატო დაიკარგა ესე რატო ნუ ახალ ციხეში ხო საღარი ხო მაგრამ თვითონ შარშა არის ის ციხიდან სულად ის მის აი ხალხის აი ისე აღარ აქტიურობდა თავისი პარტია რა ოტომ არ აქტიურობს მიშაში აი არ ვიცი ვერ გეთქვა ხო არ გქონია რომ ეს რა შეიძლებაებენ მიშას არჩევნებამდე მეჭება ზურაბიშვილის ხელით კი ეს ან ესეთი და მაგიტო ხო არ მოხდა ეს განხეთქილება არა მე მგონი რომ არ გამოვა ეს იმიტომ რომ მიშას ისედაც ახალი აკვეთი შეუფარდეს და მაშინ რაში ნარსია ანუ ზურაბიშვილის ხელითაც რომ შეიწყალონ მაინც შენ გეკისრება პასუხისმგებლობა გაშვებაზე შენ თვითონ გაქვს აკვეთი შეფარდებული ოკეი კაი პრეზიდენტი ამჯერად ეს არჩევნი რომ მოხდება პრეზიდენტის თემასაც რომ შევეხოთ რა და მე პრეზიდენტის კარტია რო იყო ეხა ძალიან აქტუალური რომ ეს უკვე თითქმის ყველას დაავიწყდა თქვენ არ იყავით ჩართული ამ კარტის ამბებში მაგრამ ამის იქეთ უკვე ვინც ხელმომწერი პარტიები იყვნენ ისინიც კი აღარ ლაპარაკობენ ამ კარტიაზე ზურაბიშვილი აღარ ლაპარაკობს და იმას რა უნდა ხო საერთოდ ეს პროცედურა თუ მოკვდა ესე რა თქვით რა აი იმიტომ რომ არავის არავინ პატივს არ წერდა ერთმანეთს ისე მოაწერეს რაღაცას ხელი არც იმასაცაც ხელს აწერდნენ ყველა იძახდა რომ ისე რა ქვია ჩვენ არც კი ვიფიქრია ამასთან დაკავშირებით ისე ვაწერთ ფაქტობრივად აი ზეზეულად ხელს უნდა ეს კაი ეგონათ
და მეორე რომ ჩვენ თავიდანვე ქონდა ეს განცდა და ვამბობდით ამას ალბათ ბევრჯერ ექნებათ მოსმენილი რომ ორკილაში არავის არ გახსოვება ეს კარტია და მოდი თუ მართლა რამე სერიოზულად გვინდა ახალ კონსტიტუციაზე დაიწყოთ მუშაობა. ხო, ეს კარტია და ჩვენ ვაჟღერებთ. კი, ჩვენ მკითხულობთ რა ხდება ამ კარტიაზე. ხო და ანუ ეს პირდაპირ პრეზიდენტის უპატრონობას ხართ მე ხა მაგათ პრეზიდენტზე თან ჩემი დამოკიდებულება მაქვს არჯარის კოდექსზე ვეტოს არ დადების გამო და მითუმეტეს აი უკარო არ ჩვენი მეგობარი მან კითხვას დაუსვა ამათთან დაკავშირებით და вообще არ უპასუხა. არ უპასუხა და თავდაცვის კოდექსს რატო არ მიიღო ზომები და ამის შემდეგ მისი ავტორიტეტი ჩემ თვალში განუდა. ზოგადად პატივს ისე ცემენ, როგორც შენ თვითონ ცემ პატივს საკუთარ თავს და საკუთარ საქმეს, რაც დაგეთა. შესაბამისად, მე მგონი თუ მან პატივცემულობას ვიმეთი დავიწყებთ, პრეზიდენტი არ ცემს პირველ რიგში საკუთარ თანამდებობას პატივს თუმე არ ცემს და თვითონ არცა საკუთარ კარდიას პატივი. თუ ვინმე მარცა, ამიტომ რომ ის ისე მომზადდა როგორც მომზადდა, ისეთი იყო როგორიც იყო, ისე მოეწერა ხელი როგორც მოეწერა, ისე გაგძელდა ამ კარდიაზე მეერე საუბარი როგორც გაგძელდა და ის мотиваციები აღძრა ამ პოლიტიკურ მოთამაშეში ვინც ხელი მოაწერეს, რაც აღიძრა. საბოლოოში აი რაღაცა ითქვა და მისი აჩრდილიც არ არის დარჩენილი არჩევნებამდე. მე მგონია, რომ აი სპეციალურად ასეთი უაზრო თემების გამოგდებით, ქართული ოცნებაა დაკავებული, როგორც წესი და პრეზიდენტი მას ამაში ეხმარება, თორე ის სულ დაუსრულებელია და იგივე რაღაცა. ხო და ის ხوارა ჩვენს რო ერთად თამაშობ პრეზიდენტს. და ხა თუ გავეცნებთ იმას, რომ ეს პრეზიდენტი მათი არჩეულია 48 თვითონ იძახდნენ მოგეხსენებათ. მანდ რა ვიცი, ეჭვი რომ გააჩნდეს მათ თანამშრომლობაზე, რო არ გაგიჩნდეს ეჭვი, უფრო არ არის. ოპოზიციას რატო არ უჩნდება? აუ ზერდღეში გახდა კაი პრეზიდენტი. არა, ოპოზიციას უჩდება ეჭვი. მე ყველა სულელი არ მგონია ოპოზიციაში, რომ ეჭვი არ უჩდებოდით. უბრალოდ ვიღაც ვის რა ჭირდება. ანუ იმის გამო რომ მე შეიძლება პრეზიდენტი მეგონოს ვიღაცასთან შეკრული, კი ბატონო მეგონოს, მაგრამ ეს პრეზიდენტი თუ ჩემი პარლამენტში მოხვედრის გზა არის, ან მე ესე მგონია, შე მარც არის, მაგრამ მე თუ მგონია ასე და თქვა ეს იმდენად მინდა რომ ზადوار პრეზიდენტის კრიტიკაზე უარი თქვა. ძალიან მარტივად გამოვა რომ პრეზიდენტი ჭეშმარიტი ოპოზიციონერია, ჭეშმარიტად ქართულ საქმეს აკეთებს, პროდასალურს და ასე შემდეგ, უბრალოდ მოტივაცია იქნება სხვა, არა ის რომ პრეზიდენტი მართლა მას აკეთებს, არამედ ის რომ შენ გინდა რაღაცა პრეზიდენტისგან. ოკეი. აი, ის რომ ინტერესებს, აი წინა საარჩე ხო ძალიან ცოტა დრო დარჩა ფაქტიურად, რა არჩენებო. განახევა არის. ხო და თუ აპირებთ რამე ისეთ პროექტი თუ გვაქვს თან კამპანია, რომ რაღაცნაირად რეგიონებში ეს საარჩევნო კამპანიაში ვარ თელე ამ 4 წლის განმავლობაში. კი, ჩვენ აი მე და გაგი თოლს გადავდივართ სულ, რა. ახლაც იგივეს ვაგრძელებთ, უბრალოდ ხა ცხადია, რომ ინტერესობა რასაც ხო, მაგრამ ეს პრაიმერისი გვაქვს. მე ვიტყვი ახლა უკვე დაიწყეთ დეციმეტროლო საშუალებებზე გასვლა, ყოველდღიური ლაივები მიმდინარეობს. ეს საქართველოს დაბადებას ერთი გადაცემა დაემატა კიდე კვირაში სამშაბათს 10 საათზე რეგიონების საქართველოს დაბადება. კი, სოციალურ ქსელებზე დაპყრობილი გაქვთ ფაქტიურად. TikTok-ზე ვართ. TikTok-ზე 50000 გამოწეში იძულდა ზუსტად. კი, ზუსტად. მაგდედივე გირჩს. მაგდედივე გირჩს. ხო და ანუ უფრო ფიზიკურ კომუნიკაციაზე მე მაგათ ესეთი სიმსმენი არა ადამიანებს და რომ აი პოლიტიკოს თუ პირად დაშეხვი და ხელია ჩამოართვი რაღაც ის ნდობას ვერ იმსახურებს რაღაც ესე სხვადასხვა მარტოში ვიყავი ერთხელ და ვაში რო გამოდიოდი ეკლესიიდან მარტოს მონასტრიდან ვაშაძე იდგა კარში და ყველა ხერზარდნოდა და მე ჩამოვარდა მახსოვზე რამე ის არა იგრძენი მადლის გასა იგრძენი ეკლესია გამოცხადდება რომ ჩვენ უბანში ჩატარდება რაღაც ის რა ხრიობა და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და დაკვეთავს დაპირებას აუ სხვადასხვა კიდე მართალია მაგრამ მოცნება მოვა ან ხოცები მოვა ან აცები მოვა ან ორივე მოვლენეთი და იყვნენ და ვიგაი. ჯერ არ დაწყებულა კამპანია, ახლა რომ მოვიდეს კიდე ხარ მივა მერე და ცოტა ფოლოს. მაგრამ მაგათი პრობლემა იცი რა არის ისევ ერთმანეთს არ ამორჩეულს ხდებიან. იმიტომ რომ არაცყოთ სხვა ამორჩეულს შეხდეს. ეხ მაგ ჩემ უბანში იყო 20 დეპუტატი, ვერ გავიგეთ, იმიტომ რომ მარტო 20 ამორჩეულები შეიკრიბნენ ერთად. და სურათები და რაღაცები რომ დაიდო, მე მეხვდი რომ ყოფილა რა. აა. ანუ ხო ეგ ინფრასტრუქტურა არის, სამრეში რაა რომ სამრეში ხდები საკუთარ ამორჩეულს. რომელიც ისედაც შენი ხო. ამას მათემატიკური შინაარსი დიდი არ გააჩნია, როგორც ასეთი შენი ამორჩეველი მოგყვანა კოორდინატორმა. მაგრამ ნახე რა მნიშვნელობა აქვს შენი კოორდინატორი კარგად მუშაობს თუ არა, არის თუ არა კეთილსინდისიერი მუშაობის პროცესში, ეს შეამოწმო. ხო არ საჭკაობს. ანუ იმის გამო რომ არენდობი კოორდინატორს, მას იმის გამო რომ შეამოწმო მისი მუშაობა და ერთგულება შენს მიმართ, სთხოვ დასამტკიცებლად ამისი ხალხი მოიყვანოს და შეახვედროს. არ შენ არ ჭირდება ხალხთან შეხვედრა. მაინც შენი მოხდები არის. ის ანუ იმ კაცის თანხმობაზე შენ თანხმობდეს ბიურეტისაც ჩამოხაზავს. ან ყოველ შემთხვევაში მიუარჩევნებს.
შეიძლება სხვა ხაზავს და ყველასე დადის ასე არის ეს ხალხიც ვიცი რომ ყველა პარტიის შეხვედრაზე დადის რა რაღაც ფულს უხდიან და დადის ყველა შეხვედრაზე ლელოჟიც იქნება რაღაც იქნება შენ თუ ჩატარი კაც მოვა ან შეიძლება პირა ინტერესებს კიდევაც ხალხ პოლიტიკოსი და ინტერესებული ტიპი და ყველას მოსმენა უნდა რომ მე მართლა გადაწყვეტება მიიღოს მაგრამ აი ეს რომ ჩვენ ან სერია ხა შენ თუ შახვალ პოლიტიკოსი თუ შახვალ ციტყაზე რომელიღაც რაიონში საფულში ხალხი ნარს თამაშობს ბირჟაზე მოადგება პოლიტიკოსი გამარჯობა იქ მოყვება კამერა ვიღაცა პრომოგოგოები ვიღაცა ესა ბირჟასთვის ეს არის რაღაცნაირი აი გართობა რა ჩემთვის იგი ბირჟაზე ჩამოიარა ვიღაცა უცნაურმა ხალხმა რაღაცა უცნაური რაღაცეებით უცნაური მაიკები ჩაცმო უცნაური რაღაცები გითხრეს შენთვის რაღაცა თავგადასავალი იყო წაიღადავე რაღაცა ხელი წახვედი თუ ძან არ შეიჭამეს ტვინი და თუ რაღაც ისეთი სახე არ შეფთა რომ აი თუმელი არ ხარ და არ ჩაგწეს თავში კი არა მელიას დაუჭერს კაცო მელიას კაკრას ყველას ნაკლები პრობლემა აქვს ყველას ნაკლები პრობლემა აქვს მელიას ახ აქტივისტ მარხელი მოარტყა მე მგონი არ ნიშნავს იმას რომ მელიას ეგრე კუჩაში იყო ვისაა ყველაზე პირველი არ იყო მე არა მელიას ყველაზე ნაკლებად ჩემი აზრით იქ ბევრად უფრო დაწინაურებული ხალხია დაწინდადის ხალხი ერთი ფაქტორიც არის კიდე რა თქვენ ახლა ესე კოორდინატორები და რაღაცები არ ყავთ ხო ნებში და რაღაცა მაგრამ გაიცხადება დაიდო გირჩის პეიჯზე რომ თქვენ კონკრეტ მოლაპარაკებოდა თქვენი კომისიის წევრები დაუთმობდით ნაციონალურ მოძრაობას და დაიტოვენ დაიცავის ხალხს რომელზეც რაღაც მოხდა ისე რომ თურმე არან ამბობენ ის ხალხი რომ არანაირი საყოფილია შეახლა და ინფორმაცია რომ ხო რაღაც კომენტარებს წერდა ნენსი არ მახსოვს რაღაც კვარია ადმინია დაიტოვეს ხო დაიტოვეს ადმინი და რაღაც თქვენი მხრიდან ვიცი რაღაც შეთანხმება დაიდო ეს ადამიანი მე ხო ეს სუ ეგეთ ანუ ნენსის არ ვიცნობ თუ და ვიცი რა ანუ შეიძლება ეგრე ვიცნობ მაგრამ იმ გაგებით რომ რობიცად რაღაცა აზრი ხო მასე ანუ მინდა ამ დისკუსიებში შესვლა მაგრამ იცი როგორ არის აი დაუშვათ მოდი ესე თქვათ რომ ყველაფერი ტყუილიყო რა ჩვენ თქვით აი სიტყვაზე ყველაფერი ტყუილიყო 100%-ით არავისთან არ იყო მსგავსი შეთანხმება დადებული ან შენ თუ პრეტენზიას აცხადებ, რომ ამ პროცესში ჩაებმები, ხოცებს ებძვი, რუსებს ებძვი, არჩევნებს ებძვი და დავიცი, შეცვალო და რესურსს გეთავაზობენ. და ადამიანები მუდამ გეთავაზობენ, ანუ ამბობენ ამათან შევთანხმდითო, შენთან თურმე არ ყოფილა შეთანხმებული, მაგრამ გეუბნები არ ვაი, ამას რო რაღაცას ვჩუქნი ერთი 9 მილიონი ლარის ღირებულების. ამაზე შევთანხმდიო, ვიღაცა რო გეუბნება. და შენ ამბობ, რომ აი ესენი უნამუსოები არიან, ამაზე არ შევთანხმებული ვართო. აი იმ საქმის გაკეთება, რომელსაც ხმების დასვა ხო თუ გინდა, ასე ხარ მოიწევი. პირიქით, მე სიხარული დავიღებდი. ხო და იქ რა მნიშვნელობა აქვს? ამისფერე გავარკვიეთ ის, რომ ვისაც ჩვენ შევუთანხმდით, დამფუძნებლები ვინც იყვნენ ამ ჯგუფის? წამოსულან. წამოსულან, შეიძლება რაღაცა სხვა ორგანიზაცია დაუფუძნებიათ. აი ორგანიზაცია კი რა, სხვა რამე დაურქმევიათ. აქ ვიღაცა დარჩენილა, ვიღაცა წამოსულა და ანუ იმის გამო რომ ხა რაღაცა შიდა რესტრუქტურიზაცია მოხდა რაღაცა ჯგუფში, ამის გამო შეიძლება ადამიანები გააკრიტიკო და შეურაცხყოფა მიაყენო ხალხს, იმიტომ რატო ჩუქნი, რატო თქვითო რომ ჩვენ რაღაცას ჩუქნი. ხო და აი ჩავთვალე რომ ჩუქნი და უთხარიბე ჩუქნი. არა, უბრალოდ არაფერში არ წერია, ანუ ზოგადად ეს არაფერში არ წერია. ეს მეგონი მიმართული გაშავება არის, რაღაც იმის რომ აი რაღაც არ ვიცი. არა, ჩვენ ახლა ბევრ ადამიანს არ უყვარვართ. არ ვარ ჩვენ ისეთი ხალხი, რომელიც შეიძლება ყველას უყვარდეს. ამიტომ ამბობთ რომ 10-დან 1 კაცვე ზეთქო. თორე ალბათ 10-დან 9-ზე მე არ ხარ ხოლმე თუ იცი ეგ რაღაც მიზეზები თუ არა. იმიტომ რომ ნუ ბევრი სხვა მიზეზი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში თავარი ალბათ მიზეზი ის არის, რომ აი ჩვენ არ ვალამაზებთ. რაც საქმეა იმას ვამბობთ და მე შეიძლება განმარტოთ ახსნათ ერთხანთ ისხნათ, მაგრამ აი უბრალოდ დრო არ გვაქვს იმისთვის, რომ რაღაც შევალამაზოთ, იმიტომ ამ შემალ და შევალამაზებს მე კიდე ვიღაცა სხვანაირად გებულობს, იმიტომ რომ არც დრო არ აგაკ, ეთერებიც არ აგაკ, შენდენი რომ რაღაც ანასე უთხრა, ანისე უთხრა, რაღაცა ხარ. შენ პროსტო უნდა უთხრა სიმართლე რაც არის ჯერ. და თუ ვინც დაინტერესდება 10-დან 1 ვინც არის რა, იმას შენ მე როგორი ტონალობითაც არ უნდა მოუყო, იმან თუ იცის რომ სიმართლე ის მოგისმენს და მიიღებს ამას. მაგრამ მე ამჯერა იმისი მინუს 1 ხმაური ვარ ჩვენ თან ხუმრობა. რომ აი რაღაცა ადამიანს პირობითად რაღაცა შენი პოზიცია რაღაც თემაზე მოეწონა. რაღაც თემაზე კონკრეტულზე არ ვიცი. შო ჯარიმების გაუქმება და ხო, აი ჯარიმების გაუქმება, შუშების დაბურვა ან რაღაცაზე და შემოდის რა, ანუ რაღაცა გიჩის ბაბლში და შენი პოზიცია დაინახა რომ მაგათთან აი ძაღლის ცემის გამო კაცი არ უნდა დაიჭირო. ამბობს გიჩი. ანუ აი რავი, აი არაფერი შუშია და ამას ამბობ. აუ ეს თმაო არ ყოფილა ჩვენიან წავედი მე, ანუ ეს რავი, რა თქმა უნდა, ამას ძაღლები არ ევასება თქმა უნდა. კაც არ იჭერს ძაღლის გამო. ხო და უცბად შეხვდები რომ ეგ ანუ ეს ამსეთი ხალხი ზიმედად ვერ იქნება წინასაარჩევნოთ. ანუ შენ რაღაცნაირად გამოცდილი, გამობრძმედილი ამორჩეველი ჭირდება, რომელსაც რაღაცნაირად ესმის, რომ შეიძლება ესმის საკითხი, რაზეც ბაზრობ, იმიტომ რომ მოსმენილი ახან რაღაც შედეგ. ან მინიმუმ ის მაინც ესმის, რომ შენ ამას უბრალოდ ჰაერზე არ იტყოდი, იმდენზე მაინც ცემს პატივს, რომ აი
ის ესმის რომ შენ საჯარო პროფესიაში ყოფი ადამიანი ტყუილას ისულელეს არ იტყვი რომ ხალხს მე თავი ავანზღინო. ან თან ის ხო ესეთი პროცესიც არის რა რომ რაღაც პოლიტიკური პარტიები არიან უამრავი და შენ ეძებ ისეთ პარტიას რომელიც ყველა ასპექტში შენი მოსაწონი იქნება. აი ცხოვრების უფლებებზე შენი პოზიცია იქნება, მართლმსაჯულებაზე შენი პოზიცია იქნება. აი ხო მაგალითად მე არ მომწონს თქვენი დაპირება პირადად რომ გითხრათ სახელმწიფო საჯარო მოხელეებისათვის ხელფასის ხდა და ეს გონია პირდაპირო ძალაუფლების შენარჩუნებისკენ მიდრეკილი ნაბიჯი არის. და არ ვიცი შეიძლება სხვანაირად არის, მაგრამ მე ესე მგონია მაინც რა. და ძალაუფლებას როგორ იტარჩუნებ? იმ ადამიანების ხარჯზე, ვისაც ხელ ხო და მაგათ უშვებს სისტემიდან. იქ ჩემი კონტროლის მექანიზმებს უშვებ ხელიდან. იქნება ესე ვთქვა, მოტივაცია რომ მე ისე თქვენ დაგიჭირო ხარ რომ ის ვიღაცა შემდეგ რომ მე კაი საქმე გავაკეთე, მე თუ კაი საქმე გავაკეთე, კაი საქმის კეთების გამო. შეიძლება ხო შეიძლება ლიბერტარიანებას დამიჭიროს ხარ, იმიტომ რომ მე აღვსნა რომ რავი ახლა შესაძლებლობის ფარგლებში ეს ყველაზე ლიბერტარიანული დაპირებაა ჩვენი. მართლა აღვსნი ამას. ანუ მართლა აი მიუხედავად იმისა რომ ვიღაცა შეიძლება გონია რომ რავი არაფრის კეთებაში საჯარო მომსახურებს გადავხდი ფულს, რავი გეუბნებით რომ ამით დავზოგავ დღესა ხარჯებიცა იმის 2-13. ერთმანეთს როცა შეიძლება რა 3-4-დი დაიზოგოს ესეთი საერთოდ რომ გადავუხადო. ნუ იქნები წუწკები. ანუ არ შეიძლება იყო წუწკი იმset საქმეზე, სადაც სიწუწკემ შეიძლება დაგუბოს. ანუ შენ რაღაცა ალპინისტი იყო, რაღაცა ეკიპირებაში ხო რაღაცა ჩინურ ეკიპირებას ხარ, იყიდი თუ თუ მართლა სერიოზულად გინდა რომ ეს წარმატებას მიაღწიო ხარ, თუ არ თამაშობ რაღაცას. ამიტომ ერთი ვარიანტია რომ სამეოთხედის დაზოგვასაც შეიძლება. ამაში გადაიმტერო 500,000 კაცი. ნუ 500,000 არა, მაგრამ რამდენი ათასი არ უნდა იყოს, 100,000 კაცი როგორ გადაიმტერო ამაში. რაში გაწყობს ეს? მაშინ როდესაც ეს 100,000 თუ 200,000 თუ 300,000 კაცი ბიზნესს ეწევდება. შენს ხარეს გადმოიყვანო უნდა და შენთან ერთად იბძოდეს ამ დიადის საქმისთვის, ბიუროკრატის შემცირებისთვის. კაცი იბძოდეს თვითონ ბიუროკრატი. ხო და აი იმის გამო რომ ბიუროკრატია შემცირდება, ნაკლები ხარჯი იქნება წლის ბოლოს. ნაკლები, არა და აი წარმოგიდგინე, მარეგულირებელი არ დაგრჩება კაცო, რო უთხრა ხალხი წავა სახლში, თქოს და საჩეხორებას მიხედა. არავის არ ინომა. აი ეს რაღაცები რაც მოაშორეს საზოგადოებას, წურბელა, რომელიც იჯდა და ამის გამო შრომის ინსპექციით უშორდა სისხლს, ან რაღაცა რომელიღაცა რაღაც იმისი, რა ქვია, აჯანდაბაკეს სნეპები იყო თუ სნიპი. სნიპები. აიპი და სნიპი. არა, არა, სნიპები იყო ესეთი. საბჭოთა სამშენებლო ნიბი ხო სნიპები. ხო. მაგით უჭამს ტვინს, ანუ ამის ნაცვლად ესენი არ შეგაწუხებს, ეუბნები რომ საქმის კეთებაში ესენი არ შეგაწუხებს. ეს ხალხი დავინავებულია 3 წლის განმავლობაში, იგივე ხალხაც აქვს რაც კონდათ. აი ჩათვალეთ, ერთი 10 კონდიციონერი, ქაღალდი, ბენზინი, რაღაცის ფული არ მაქვს, ანუ ნახევარზე მეტი თვამცირე ხარჯებს და ბიუროკრატიას ვაშორებ მთელ მუშა ახალგაზრდობას, ანუ იმას, ვინცაც შრომა ჭირდება, შრომელებს, ანუ ხალხს რომ შრომობს. ბიუროკრატიას ვაშორებ და პლუს კერძო სექტორს ვამატებ ადამიანების მას კოლონას, რომელიც საჯარო სამსახურში ცდებოდა უქმათ. და დონასტის შექმნის პროცესში შემოვყავს. ანუ რომელი ნაწილი არ არის ამის ლიბერტარიანული? შინაარსობრივად, ანუ ჩემი მიზანი ყველგან საბოლოოში არის ისაც წესით ლიბერტარიანებს უნდა გავხარდოთ. კი, მესმის ეგ თავიდან ბოლომდე. უბრალოდ ხარჯიშდება რაღაცა, ანუ როგორც სასამართლოში ხოლმე. აი, აკაკი ამბობს, რომ ბოლომდე თუ გავუშვებთ, გავუშვათ. არა, რაღაცა დაგამხობენ, დაგამხობენ და არც ერთი სხვა რეფორმა არ გამოგივა. და არც ანუ არც არის წორი. და მათ არ დაუშავენ ისინი, ძალიან მსხვერპლები, მე ესე უყურებ. ხო, მაგრამ ეგ ხო ის არის რეალურად ერთი მსხვერპლი, ანუ რაღაც ადამიანების ერთი ჯგუფი, რომელიცაც კერძო სექტორში მანამდე მუშაობდა და ზოგადად ქნიდა იმ ადამიანების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი. ბატონო, ხო და ანუ ერთი მსხვერპლი ჯგუფი, რომელიც ჩვენ თავს მსხვერპლად აღვქოთ. რაცა მეორე მსხვერპლს უხდით ანაზღაურებას თუ რა? გათავისუფლებაში, სამაგერო თავისუფლებას ზებულობთ ამეთი. თავისუფლებაში ფულის უნდა გადაიხადო. თავისუფლება ძვირფას პროდუქტია. გირცო არაფინანსებელ, მე არასდროს არ მესმოდა ჩვენი ბიზნესმენების. ისინი მგონია ხალხი რომ ვერ ხვდება იმას, რომ თავისუფლებაში ფული უნდა გადაიხადო და გირჩი ამ ქვეყანაში თავისუფლების ის გადაგებელი პარლამენტში. და თავარი წარმომადგენელი ამ იდეის. აი გელა ბარკალაიესთან რო ქონდათ ის, რა ქვია, მაგრამ ხო რაღაც დაგვანახა რა, ზუსტად რა ხდებოდა ბიზნესსა და პოლიტიკას შორის. ბატონო. ხო და მანდ ხო შანსი არ არის, რომ სხვა პარტია დააფინანსოს ძველმა ბიზნესმა. თუნდაც თავისუფლებას. და რა უშვის ბარკალაიეს ხო, სულ გირჩი დააფინანსოს. მანქანას რო ჭუქნიდა პირობის. შიში ალბათ.
განუბაჟებელ ბანკაროს უჩუქრი და რა ვირუსის ხო კაი მანქანა ეს ყოფილიყო ეგრე განუბაჟო ხო განუბაჟ განუბაჟებინა ყველა არა ჩუქნიო და მასქენიო ხო და რატო შევით ამასოდო მან ხა ეგუთხარი რომ ხო პირობითად ამ ბატონგელას აფეს არ ვერჩი კაცო მაგრამ წარმოგიდგენთ რომ ბიზნესმენების ბრალია ის რომ ისინი სულ თავრობას აფინანსებდნენ სულ თავრობას ეტყვიან შეკრულები და თავრობა იყო მონოპოლისტი შესაბამისად ვისთანაც მე ლაპარაკი უწევდათ და როცა მონოპოლისტთან ლაპარაკობს ხან ადგილ ლაპარაკებ რა თქმა უნდა ლაპარაკი სანამ მათი როგორ გითხრა გაუაზრებლობის ბრალია ანუ რაღაცნაირად ლოკალურად აზროვნებენ იცი რა ძირითადად აი ეს საჯარო მოხელების განთავისუფლება რომელზეც შევილაპარაკე საუბრეთ დატაშა გათავისუფლება ეს სწორი სიტყვაა ხო და უნივერსალური თავისუფლებაში უშვებ უნივერსალური ბაზისური შემოსავალი რამდენად არის ერთმანეთთან თავყრეთრაში იმიტომ რომ შენ უნივერსალური ბაზისური შემოსავლით ხსნე იმას რომ ადმინისტრირებულ ხარჯ ადმინისტრაციის ხარჯებს ზოგავდა ამას ყველა ადამიანს უნაწილებ და თან ის ადმინისტრირებაში მყოფ ადამიანებში ფაქტობრივად არ ზოგავ ფულს იმიტომ რომ ხელფას მაინც უნდა უხადო სხვა რამეში იზოგება ფული მაგე არა კაცო მან გითხარი რომ უფრო ძიძდება ეს ხალხი დღეს მანქანები ეს ხალხი ბევრად უფრო ძიძდება მე ნახევარიც არ დამიჯდება ეს ხალხი დღესაც ჯდება, იმის ნახევარც არ დამიჯდება ეს ხო. ეგრე დაჟე საქმეა. ხო, აბა ნახევარზე მეტი არის. აბა მარტო შენობა ნაგებობი. მანქანა, შენობა ნაგებობი, დენი, ქსეროქსი, რავი, ადამიანის ხელფასი ხო არ არის მარტო ისა. რასაც აკეთებ კიდე მეორე, რასაც აკეთებ ის პროექტები, უფრო უმეტესობა მამნებლურია პირიქით. დღეს ახლა ძალიან არის გაბერილი, მაინც ეს საჯარო სამსახურში აი არის, რომ 12 მოადგილე ყავთ რაღაცა იმის მერტიტოს დივანი ყავს. მერე იმას აღმძღოლი ემსახურება. ნუ წინასაარჩევნ ეგენი გახდებიან ერთი დიდი სასაფლაოზე დასაქმებული ადამიანები. აი ეხა სოციალურად დაუცველებელი და ასაკის რაღაც ხო უაზრო სამშაო გიებით თან გამოიგონეს. ეს ყველასთვის ფიქრობ რომ შენ მე შენარჩუნდეს ეს საკუთარ მაგაზე სხვათა შორის საუბრობდი ეს ოფისში და მე მგონი არის ყარ ვიყავით ბოლონ ჩამოყარდა თორსე ახოს კონდა ეს მოსაზრება რომ ამ ბიუროკრატის ხელფასიებს ის ამ იმას არიღებდეს იმას აქვია ხო, საყოველთაოებას. ამაზე იყო დისკუსია იმ დღეს და მეც რაღაცნაირად სამართლიანობად მეჩვენება, ხო, იმიტომ რომ ახლა თუ ისედაც ბიუჯეტიდან 2000 ლარს ღებულობ, იმიტომ რომ საჯარო სამსახურიდან მუშაობდი რაღაცნაირად დაფორმებული ვიყავი. ხო, და წამოხვიდა ახლა უბრალოდ ისე გაქვს. Ну, რა ვიყო სხვაში იმ პერიოდში, მაინც იმ 3 წელს განმავლობაში, მაინც ამ მას იღებ, მეტი ფული ალბათ არ უნდა მიიღო სახელმწიფოსგან, თუმცა მაგაზე საბოლოო აზრამდე არის ვალიდური არის მაგ შემთხვევაში. Ну, მაგამდე მივიდეთ შეერ და მე გადაწყდება რაღაცე ხო. ხორ წავიდეთ დასასრულისკენ და მე მაქვს იაგოსთან ერთი კითხვა, აი, თქვათ, გირჩის პროექტი განხორციელდა, მოსამართლე ხა, რავი, თუ გენდობა და აი, ყველაფერი ისეა, როგორც წარმოგიდგენია. აი, რა იქნება შენი ანუ ჰობი, რითაც გაგრძელებ ცხოვრება, დაკავდები დარჩენილ ცხოვრებას. ეგ დადავინ არის ის ზუსტად, იმიტომ რომ ამ პროცესის განმავლობაში 52 წლის ასაკში მომიწია იურისტობამაც. Ну, მომიწია პროფესიის დონეზე ვიძახე, უბრალოდ პროფესიის პოლიტიკოსობამაც და ну, პრინციპში ახ გადაცემის წამყვანი ვარ, ისტორიკოს დაარქვევ, ჟურნალისტ დაარქვევ, რა მნიშვნელობა აქვს ამ საქმეს იმდენ დროს უთმობ, რომ სამოყვარულო ინფლუენსერობა არის. ინფლუენსერობა არ ვიცი, პოლიტიკოსი ვარ, ინფლუენსერად არასდროს წარმოვიდგინე ჩემი თავი, თუმცა პოლიტიკოსი თავისი შინაარსი. არა, ინფლუენსერობის ნაწილი პოლიტიკასაც მოიცავს, იმიტომ რომ ხმა უნდა მოქცეს ვიღაცამ და ვინ ხმა უნდა აგირჩიოს ვიღაცამ. ეს ნაწილი შეიძლება იყოს მსგავსება, მაგრამ ну, რაღაცნაირად ჩემი პროფესია პოლიტიკა ამწუთას მაგრამ ამასთან ერთად გადაცემა მიყავს საქართველოს ისტორიაზე და იმდენ დროს უთმობ უბრალოდ მოსმენას ისტორიის ლექციების ესე რომ ვთქვათ აი ვიღაცამ შეიძლება ისე ჩათვალოს რომ ისტორიის მკვლევარი ვარ ცხოვრების ამ ეტაპზე ესე გამომივიდა მიუხედავად ისა მე პოლიტიკოსი ვარ ხო და ეგ ხო მომავალში რას გავაკეთებ არ ვიცი მაგრამ ვინაიდან ფეხბურთი ძალიან მიყვარს ყოველთვის მინდოდა რომ აი ვარსკვლავი არ მომეჩინა საფეხბურთო სამყაროში მა ეს ოცნებას ავიწყოთ, უბრალოდ ამას ამით დავკავდები თუ არა ეს კაცმა არის? არ როგორც აგენტი? სპორტული? არა, არა. ვარს აგენტი სხვა ამბავი. როდესაც შენ ვიღაცას ხელს კიდებ ადამიანს და იმისგან ვარსკვლავი ადამიანებს სხვადასხვა ადამიანებზე დებსონს და ისინი მათ ხელს უწყობთ, მათ შორის იმაში სწორად განავითარონ, სწორი რჩევებით, სწორ რაღაცას აკეთებ. მაგრამ ამაში დებ ინვესტიციას და თან ქსიამოვნებს ვარსკვლავის პოვნა, ზოგადად ნიჭის და ტალანტის პოვნა არის. ძალიან სასიამოვნო რაღაცა და იმ სფეროში რომელიც მე ძალიან მიყვარს ფეხბურთი ზოგადად ძალიან მიყვარდა
აი ყოველთვის მეფიქრებოდა ბავშვებს ახალწო თამაშობენ სულ აპირდები ვინ შეიძლება იყოს ნიჭიერი და ნიჭიერი ბავშვის პოვნა ზოგადად ნიჭიერი ადამიანის პოვნა ძალიან გამართობდა ალბათ უბრალოდ რა ფორმით შეიძლება ამის გაკეთებას მომავალში კაცმარაც პარე მეტი წინასწარმეტყველებას დაგვიტოვა მუნდიაზე თუ მოხდება საქართველოს აი ესეთი შეკითხვა არის ნუ მოდი ჩეხეთს საქართველოს თამაშს ანგარიში გითხარ ან რითი დამთავრდება? არა, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. მოდი ეს არ არის. არ ავდიოთ თემას. არ გავაფუჭო სტატისტიკა. არ ავდიოთ თემას. ბილეთის და წერას ვაპირებდი. ფიქრი ჭირდება და მე ახლა არ ვარ მომზადებული იმისთვის, რომ დავინახო შემადგენლობები ზუსტად და შევაბლოს. მეგობრებო, მეგობრებო, მოკლედ ძალიან მეგობრებს საინტერესო და სამა გამოგვივიდა. ყველას მოგიწევთ, რომ გამოიწევთ ჩვენი არხი, დაგვიკომენტარეთ, როგორ მოგეწონათ. და მოგადადით გირჩის არხზე გამოიწერეთ იეგოს არხი და უსმინეთ ამ ადამიანებს ბევრს აიწერეთ რაღაცას გაიგეთ და თავისუფალ არხზეც ადევნეთ თვალი დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყურადღებისთვის ნახვამდის